განსხვავებული აზრის დევნა უკიდურესად სახიფათო ფორმა მიიღო ბრძოლა უმძიმესი მეთოდებით, მათ შორის შვილების მისამართით მუქარა. ქართული ოცნების დეპუტატი იუწყება, რომ მცირეწლოვანი შვილის ლიკვიდაციით ემუქრებიან. უფრო მძიმე ამბავია ის, რომ დიმიტრი სამხარაძის ეს განცხადება ოპოზიციისთვის პრობლემას არ წარმოადგენს. თამაში არიქაძე გიამბობთ. მმართველი გუნდის დეპუტატს შვილის ლიკვიდაციით ემუქრებიან. ამის დასტურის შეტყობინებებია, რომელიც დიმიტრი სამხარაძეს პირადად გაუგზავნეს. ქართული ოცნების წევრმა ოჯახის წევრების მიმართ მუქარის შემცველი წერილები თავად გამოაქვეყნა. დიტო, შენ რომ შენი ქეთუნა მართლა გიყვარდეს, ასე არ მოიქცეოდი, ასე დაუნდობლად. არც მამა დარ ვარ გიხარ, მაგაშია საქმე, არ უფრთხილდები. ქეთის რომ რამე დაემართოს, მაგალითად პოლიომილიტი, რაც მისი სხეულის პარალიზებას გამოიწვევს, მთელი ცხოვრება მზად ხარ ამისთვის. ვაფშე იცი რა არის პოლიომილიტი? დოჩი გაპატიებს საერთოდ ამას, იფიქრე. არც ჩვენ არ გვინდა ქეთას გათიშვა, მაგრამ შენ სხვა გზას არ ტოვებ, იფიქრე შულზე, თუ ოდნო მაინც გიყვარს. შენს ყველა საყვარელ ადამიანს ვურტყი პირში, ჩათვალე ვეღარავის შეაწუხებ, მაგრამ მანამდე როგორც მშობელი გამწარდები. არ გვინდოდა ეს ჩვენ, მაგრამ ეს შენ დაიწყე. დანარჩენი შენ თავს მოკითხე, ქეთას გაუფრთხილდი. ქეთას მოუფრთხილდი ეს დღეები, რამე ვირუსი არ შეეყაროს, მაინც გაზაფხულია. და შენ რა გელოდება წინ, მაგას შენი ცოლი ნახავს მარტო, შენ ვეღარ. ეს არის ნომერი და ეს არის ის SMS-ი, რომელიც მე თითქოს დამიფოტოშოპებია. დეპუტატის მიერ გამოქვეყნებული შეტყობინებები ფოტომონტაჟად შერაცხეს სოციალურ ქსელში, თუმცა დიმიტრი სამხარაძემ ვიდეო თავად მოგვაწოდა, სადაც ჩანს მიმოწერები, მათ შორის ისეთი მძიმე შინაარსის წერილიც, რომელიც მართველი გუნდის წევრს გამოქვეყნებული არ ჰქონია. შეტყობინების ავტორმა უმძიმეს შეურაცხმყოფელ ტექსტთან ერთად მუქარის დროს გირგვლიანი მოლაშვილის ბედიც ახსენა და მინიშნებაც გააკეთა. დიმიტრი სამხარაძე დარწმუნებულია, რომ მისი შვილის ლიკვიდაციის მუქარით მასთან შეტყობინებები მესამე სექტორისა და ყოფილი სახალხო დამცველის მითითებით გაიგზავნა. ამის შესახებ მან სოციალურ ქსელში დაწერა და ფაქტის აღიარება მოსთხოვა. თუმცა ნინო ლომჯარიამ დეპუტატის პოსტი შეცვლილი კონტექსტით გამოაქვეყნა, შვილის მიმართ მუქარას საერთოდ გააქრო და მის მხარდამჭერებს საპირისპირო რეალობა შესთავაზა. მუქარის შემცველ შეტყობინებებსა და შვილის ლიკვიდაციის მუქარაში ოპოზიცია პრობლემას ვერ ხედავს. მათი თქმით, დეპუტატმა, რომელიც თავად ახალისებს ძალადობას, ადეკვატური პასუხი მიიღო. ეს კაცი არის ოფიციალური მოძალადე, გადახედეთ მის სოციალურ ქსელებს, ის არის კრიმინალი. ის აორგანიზებს ყველაფერ აი ამ სიბინძურეს. მიუღებელია ნებისმიერი პოლიტიკოსის შვილის წინააღმდეგა მუქარის შემცველი განცხადება, რაც არ უნდა მუქარა იყოს, მაგრამ დიტო სამხარაძეს ასევე მე მოუწოდებ, რომ მათ შორის ამოიღოს ხმა იმ შვილებთან, შვილების დაშინებასთან დაკავშირებით, რომელსაც ქართული ოცნების და სავარაუდოდ მისი დაორგანიზებული ჯგუფების მეშვეობით ხედავს. დიმიტრი სამხარაძისთვის გაგზავნილი მუქარის შემცველი შეტყობინებების გაგზავნა მართველი პარტიისთვის ოპოზიციის რადიკალური ფრთისხელწერა. დარწმუნებულები არიან, რომ ბულინგი და შანტაჟი მესამე სექტორის დაფინანსებით ხორციელდება. სახელმწიფო გუნდში ამბობენ, რომ მსგავსი შინაარსის წერილებს არამხოლოდ ისინი, არამედ მათი მხარდამჭერებიც იღებენ. სპირალს ძალადობისა ჩაუყარა საფუძველი ზუსტად NGO-ების და რადიკალური ოპოზიციის სიმბიოზმა და აი ამ სპირალში არის ახლა ზუსტად საზოგადოება. ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ სპირალიდან გამოვიყვანოთ. ამას უკვე ბულინგი აღარ ქვია. ეს არის პირდაპირ შვილის მკვლელობით, ასე ვთქვათ, დაშინება ადამიანის და ზემოქმედება. სამწუხაროდ რიტო სამხარაძე არ არის გამონაკლისი, ძალიან ბევრ ჩვენ კოლეგაზე თუ არა კოლეგაზე და ზოგადად ჩვენ მომხრეებზე არის ასეთ ტიპის ან მსგავსი ტიპის მუქარები. ეს არის ზუსტად კანონის დარღვევა, ეს არის ზუსტად რადიკალიზმი. სახელმწიფო გუნდში ამბობენ, რომ მსგავსი შინაარსის წერილებს არამხოლოდ ისინი, არამედ მათი მხარდამჭერებიც იღებენ. ყველაფერს კი პასუხი გამოძიება უნდა გასცეს.